ჩვენ ვართ ერთნახევარისოვანი და დღეს გავიმეორებთ სევზულეკის ხელების დღეს. ჯერჯერობით არ ვიცით რამდენი ვარჯიში გვაქვს შესაძლებელი, მაგრამ პირველი ვარჯიში არის single arm tricep pull down და წავედით დავიწყეთ. მაგერად ჩვენთან ერთად არის თამაზი ჩემოგვიერთდა, ჩვენი მე-9 კლასელი ძმაკაცი. გავაკეთებთ თან თამაზ შენ მძიმედ აპირებ ამის გაკეთებას? ნახოთ ერთი თამაზიც რას იზამს ჩვენთან ერთად. პირველი ვარჯიში სემსულეკმაც არ იცის რამდენ გამეორებას და რამდენ მისვლაზე აკეთებს და ჩვენც წარმოდგენა არ გვაქვს როგორ გავაკეთებთ, მაგრამ გავაკეთებთ. ყველაფერი ერთსაქმელი მათ გითხეს, მე აღარაფერი აღარ დარჩა. სულ ფაქტებს შემოგთავაზებთ აგრეთვე რომ არ მოიწყინოთ. ერთი არის რომ ტიტანიკი დაიძირა 1912 წელს. კიდევ ახალი საინტერესო ფაქტი, ჩერნობილის ტრაგედია მოხდა 1986 წელს. სადაც აფეთქდა მეოთხე რეაქტორი. გამომართვი. იცოდით რომ 1995 წელს რომ დაბადებულიყავით, ეხლა დიდი ალბათობით 26 წლის იქნებოდით. რამდენი ის? 26. 26. Just 26 ბიჭო. აი მე მგონი გვეყოფა ხო წრისებს? გავენალე. გადავედით მეორე ვარჯიშზე და ეს იქნება ჩვეულებრივი ბაისეპ ქურლები. ოკეი, I'm tired. სემსულეკი ამას არ აკეთებს, მაგრამ მინდა რომ 20 და 40 კილოს ცალი ხელით აწევა. ჩიტინგით, მაგრამ მაინც. კარგად იშავს ხელები, სემსულეკიშვილის მომდევნო ვარჯიში გახლავთ ტრაისეპს ფუშდაუნი და გავაკეთებთ მაგას ერთ ორ სერიას, კარგად გიმრიელად რომ ჩაიტუმბო სისხლი ტრიცეპში. შენ რამეზე რომ შოუ-ოფი არ გააკეთოს, ისე არ შეუძლია რა. მომდევნო არის თუნგ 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 სახური აპარატთან. რაღაც ძალიან გადახურებულია ტელეფონი. ხო. ძალიან გადახურებულია ტელეფონი. აქ აქ მოკიდე ხელი. Shut up and dance with me. თამაზიც. საბას უჭირს. ო, აუ, მიკროფონში უნდა მოვასმენინო ჩემი მაჯის ხო? იმედია ისმის. შემდეგი იქნება დამჯდარზე ბიცეპსი სწორად. მე მგონი 14 კილოები ცოტა ბევრია ამისთვის, არ ვიცი. რაღაცა ვცადე და 40 კილოიანი ღერძი ნიკაპში ჩავირთე. კიდევ ერთი არასტანდარტული, არასემსულეკური ჩართვა იქნება, აგერ ვცდი რაღაც, არ გამიკეთებია და ვცდი. ეგა? რა ჩალიში. იო, მითხარი რომ ეს რაღაცა სადღაც ნანახი გქონდა და შენ თან მოგიფიქრებდი. აუ, ამ ტოლფონიანი. ეხლა გადავედით დიფების ტრენაჟორზე. ძალიან საკაიფო ტრენაჟორია, რომ მივასწრებ ამაზე ვარჯიშს სხვათა შორის. მაგრად ასწორებს.. დაჯდომა არ Like you tonight. Give me everything tonight. გიორგის ეგოს შევეხეთ. ამჯერად მას ტკივა იდაყვები. და ეხლა მან ეგო ილიპტეროს და ატკივრდეს იდაყვები თუ კარგია. დასნეულებულზე რომ მეჯიბრევა სულ. ეგრე full stack დავავე. Okay. Now that's what I'm talking about. შენ რაღაც იმს. კარგი, საკმარისია, შენ უკვე შენი დაამტკიცე გიო. ეხლა მე თუ ეგ ვერ გავიმეორე, значит მე ყოფილვარ გეი. Значит. ვეჯიბრებით, ვინ ნაკლებად გეია. მე ფიზიკურად წონა არ ყოფილის, რომ ჩავიდარ. ო, უიმე რა. რას ნიშნავს ეს იცი? მოსამატებელი სუსტი ხარ. ამიტომ რა აკეთებს ხო იცი? მაგრამ აჩვენე საჰაერში როგორც ის აჩვენე, პროსტა ქვემოდან. სკამს ზემოთ, სკამს ზემოთ როგორც. აი ბოლო ვარჯიში არის ბიცეპსის სწორი ღერძის დაბალი წონით, რომ კარგად დავფანქოთ მკლავები. ბოლო. მოდი ეხლა გეური რაღაცზე მოდი. გეობა. აი. ო, როგორ ჩანს ნამდვილი სასულაკე მოვიდა. მან აღმოაჩინა რომ ჩვენ ყალბ ვარჯიშებს ვაკეთებდით და ეხლა ის ნამდვილ ვარჯიშებს გავაკეთებინებს. ო არა, აი ისიც. დაგიბრუნდებით აუცილებლად შემდეგი ვიდეოებით. არა, დაგიბრუნდებით აუცილებლად მორიგი, დაგიბრუნდებით აუცილებლად, დაგიბრუნდებით აუცილებლად სხვა ვიდეოებით. არ მოჭრა. არა მოჭრა. აი, აუცილებლად დაგიბრუნდებით სხვა ვიდეოებით. ამიტომ თვალი გვადევნეთ, რომ არ გამოგრჩეთ მსგავსი შესანიშნავი ვიდეოები, რომლებსაც მხოლოდ ერთ ნახევარისვანი გთავაზობთ. ასე არ არის გიორგი? დიახ.